საერთაშორისო არენაზე საქართველო სწორედ ჩვენი ჯარისკაცების სწორედ თქვენი ჩვენო გმირო სამხედროებო თავდადებით და თქვენი პროფესიონალიზმით ფასდება ჩვენი ახალი ჯარისკაცზე ორიენტირებული სოციალური პოლიტიკის პარალელში მე მინდა გითხრათ რომ 2020 წლის იანვრიდან საქართველოს თავდაცვის სამინისტროს დაჭრილდა დაშავებული სამხედრო მოსამსახურეებს ტრავმების და ზოგადი ფიზიკური მდგომარეობის გათვალისწინებით. ხელფასებზე 200-დან 800 ლარამდე დაუწესდება დანამატები. ჩემი გადაწყვეტილებით იანვრიდან დანამატების ბიუჯეტი გაუთმაგდება. ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ მათ ზრუნვას და მათ ფინანსურ მხარდაჭერას. გთავაზობთ, რომ დაჭრილ დაშავებულ სამხედრო მოსამსახურეთა დღე დავაწესებთ. და მის აღსანიშნავად მოეწყოს განსაკუთრებული კვირეული ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ყავს 530 დაჭრილ დაშავებულ მებრძოლი. ყველა მათგანი ამჟამად დასაქმებული არის ჩვენ სამინისტროში. სახელმწიფო იღებს მათი უნალობისა და რეპროტესირების ხარჯებს. მე მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო მადლიერებით ჩვენი ამერიკელი პარტნიორების ჩართულობა ამ პროცესში. საქართველოს საერთოდ თავისი ცხოვრების წესით არ არიარსებოდა და არ მოვიდოდა აქამდე. თუ არა ზუსტად ესეთი მეომრები, ესეთი გმირები, რომლებიც დღეს მათი ნაწილი აქ არის, ვინც ზუსტად შეინარჩუნეს ეს ქართული ცხოვრების წესი, თუნდაც ჩვენი ქრისტიანობა და ესე გაგრძელდება ყოველთვის და ჩვენ თუ ამ ადამიანებს დავაფასებთ, ეს იქნება ჩვენი თავის დაფასება. ბატონო გიორგი, მე იყო გადაწყვეტილება, რომ 100,000 ლარის მაგივრად სიუქნეტის მხრიდან ყოველწლიურად დაჭრილ მებრძოლთა დახმარების ფონდს გამოეყოს 300,000 ლარი, რაც მე მგონია, რომ ბევრად უფრო მეტი სიკეთის და ჩვენი დამოკიდებულების, ჩვენი ემოციის გადმოცემის საშუალებას მოგცემს ჩვენი მეგობრების, ჩვენი ძმებისათვის. The United States has been deeply honored by Georgia's partnership side by side with us in Afghanistan and Iraq over the past 16 years. Georgia's soldiers on the battlefield have more than proven their courage and their loyalty. They embody the virtues of loyalty, commitment, and selfless service. We proudly support the Wounded Warrior Support Foundation's efforts to properly care for wounded and injured soldiers who advance peace and security here at home and abroad.